მომდენო ქმებზე ტიპის მხარდაჭერი ტექნოლოგიური ღონისძიება ტესტერთა 2023 გაიმართება, რომელიც GeoSTQB-ის ორგანიზებით იმართება ტესტერთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით. კონფერენციას შერატონ გრანდ, თბილისი, მეტეხი, პალასი, უმასპინძლებს, სადაც მონაწილეობას საქართველოსა და ევროპის წამყვანი კომპანიები, დარგის ექსპერტები და საერთაშორისო სპიკერები მიიღებენ. კონფერენციის მიზნებზე და გეგმებზე, რას უნდა ველოდოთ ამ ქმებზე დასწრების მსურველების სტუმრებთან ერთად მოგიყვებით. სტუდიაში კი შემოგვიერთდნენ ალეკო ისკონიანი, თიბისის ხარისხის უზრუნველყოფისა და ტესტირების ავტომატიზაციის მიმართულების ხელმძღვანელი და ანა ამირანაშვილი, GeoSTQB-ის თანადამფუძნებელი და ტრენინგების მიმართულების ხელმძღვანელი. მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ საქმიანი სტუდიაში. ანა, დავიწყოთ, რა წარმოადგენს ეს ორგანიზაცია, რის რა მიზნით შეიქმნა და რას აკეთებს GeoSTQB-ის საქართველოში. პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი ორგანიზაცია 2009 წლის ბოლოდან არსებობს უკვე. ეს არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირების საკვალიფიკაციო საბჭო, რომელიც არის საერთაშორისო საკვალიფიკაციო საბჭოს ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში და მიზანი ჩვენი შექმნისა იყო ის, რომ პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერებს, უკვე არსებულ ტესტერებს, ვინც იმ პერიოდში საქართველოში არსებობდა, მიგვეცა მათთვის შესაძლებლობა, რომ აემაღლებინათ კვალიფიკაცია, გამხდარიყვნენ საერთაშორისო სერტიფიცირებულები, ასევე ადამიანები, რომლებიც მაგ დროს არ იცნობდნენ ჯერ რა არის ეს პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება. აუცნობთან რა არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება, მიუხედავად იმისა, რომ 2019 წლიდან არ ჩერდები თქვენ. კი ბატონო, პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება არის ნებისმიერ პროდუქტი, რომელიც იქნება პროგრამა, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურობაში ვიყენებთ, შესაძლოა ქონდეს რაღაც ხარვეძები შექმნის პერიოდში და ტესტირება სწორედ არის ის პროცესი, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, ვიდრე ეს მომხმარებლამდე მივა, აღმოვაჩინოთ, რაც შეიძლება მეტი ხარვეზი, რომ მაქსიმალურად გამართული პროგრამული უზრუნველყოფა მივიდეს მომხმარებლად. და ადამიანები, ვინც ამას აკეთებენ, თქვენ მათ პროფესიულ დღეს, ასე ვთქვათ, აღნიშნავთ? დიახ, ჩვენ აღნიშნავთ. ტესტერთა დღეს ნიშნავს ამას. ტესტერთა დღეს, სწორედ აი ამ, ვინც ადამიანები, რომლებიც ეძებენ ხარვეზებს პროგრამული უზრუნველყოფაში და ზრუნავენ იმაზე, რომ პროდუქტი იყოს ხარისხიანი, სწორედ ამ ეს საერთაშორისო დღე არის და ამას აღნიშნავთ. რამდენი წელიწადია ამას ორგანიზებს საქართველოში? საქართველოში უკვე მეოთხე ტარდება ეს ღონისძიება და სამჯერ აქედან ფიზიკურად მესამე იქნება უკვე ეს ფიზიკური შეხვედრა ჩვენს მსმენელებთან. ხო, ეს ფიზიკური ხაზი გავუსვით კოვიდის. კოვიდის კოვიდი, ახლა ერთხელ მოგვიწიან რომ ონლაინ ჩაგვეტარებინა, თუმცა მას მერე უკვე ფიზიკურად. არის თუ არა გამოკვეთილი გზავნილები, რომელიც ტესტერების დღეს ტარდება და რა ასპირდებიან მომხმარებლებს, ბიზნესებს, ინდუსტრიებს, პარტნიორებს? ჩვენი მთავარი მიზანი ამ დღის ჩატარების არის ის, რომ რა თქმა უნდა კონდეს რაღაც community, რომელიც ერთმანეთს გაიცნობს, ექნება კავშირი. ასევე გავაცნოთ სიახლეები მიმდინარე, ასე ვთქვათ, უახლესი ტექნოლოგიები, გამოცდილება გაუზიაროთ, ერთმანეთს ჩავატაროთ სხვადასხვა რამდენიმე ნაწილისგან შედგება ჩვენი ღონისძიება. ერთ-ერთი მაგალითად მთავარი რაც არის, ის არის, რომ გვექნება ვორკშოპები, ასევე ვორკშოპების სერია, სადაც უკვე პრაქტიკულად, გარდა თეორიული ნაწილისა, პრაქტიკულადაც შეძლებენ რომ მიიღონ ინფორმაცია და ცოდნა გამოცდილი მომცველებისგან. შესაბამისად, თავარი მიზანი სწორედ ის არის, რომ სიახლე. თქვენ ღონისძიების მთავარ მხარდამჭერად აირჩიეთ თიბის? ჩვენ აირჩიეთ მთავარ მხარდამჭერად თიბისი, იმიტომ რომ არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტექნოლოგიური კომპანია, რომელსაც ყველაზე მეტი დასაქმებული ყავს ამ მიმართულებით, პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერები, რომლებიც ზრუნავენ მუდმივად, რომ ციფრული ტექნოლოგიები იყოს განვითარებული და უჭირონ მხარი ამას. ჩვენი მხარდამჭერები არიან 2021 წლიდან, დღესაც მხარდამჭერები არიან და წელს უკვე წარმოდგენილები არიან როგორც პლატინუმ სპონსორები. შესაბამისად, მთავარი მიზანია. ბატონო ალეკო, ამაზე კარგი შესავალი რომ დაიწყოთ საუბარი, მე მგონი ვერც წარმოვიდგენს ადამიანი. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. ძალიან, ესე იგი, საინტერესო ღონისძიებაა და წლიდან წლამდე უფრო მასშტაბური ხდება. TBC-ის მიზანი ამ შემთხვევაში, როგორც ანამ თქვა, ჩვენ როგორც ტექნოლოგიური კომპანია ვცდილობთ, რომ აი ეს მიმართულება განსაკუთრებით ხარისხის უზრუნველყოფის, ხო, რასაც ტესტირებას ვეძახით, კიდე უფრო განვითარდეს. ეს ამ მსოფლიოშიც ჯერ კიდე განვითარების ეტაპზეა ეს მიმართულება და სიახლეები, ეს ახალი გადაწყვეტები, ახალი ხელსაწყოები, ახალი მიდგომები, აი ძალიან ხშირია. ამიტომ ერთის მხრივ გვინდა რომ ეს ამ ტექნოლოგიურ პროცესებში ვიყოთ წარმოდგენილი და ჩვენი მიზანიც ეგ არის რომ ამ მიმართულების პოპულარიზაცია გახდეს, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ისე როგორც სოფლიოში არც ისე განვითარებულია ჯერჯერობით ეს მიმართულება, ხო?
და ჩვენი ამოცანაა რომ TBC და GeoSTQB-ის ერთობლივი მიზანია რომ ეს მეტად პოპულარული გახდეს, მეტი სპეციალისტი მოვიწვიოთ, მოვიზიდოთ და უფრო განვავითაროთ ჩვენი ტექნოლოგიური პროდუქტები, რითიც თქვენი პირადი გამოცდილება და ამ შემთხვევაში TBC-ის სტრატეგია თუ სტრუქტურა, ვინ უზრუნველყოფს იმ მრავალრიცხოვან პროდუქტებში და მუდმივ სიახლეებში, რასაც ამ შემთხვევაში ფინანსური ორგანიზაციას თავაზობს მომხმარებელს, რომ ეს ხარისხი იყოს ისეთ დონეზე უზრუნველყოფილი, რომ უკუკავშირისას არ შეიქმნას პრობლემა? რა თქმა უნდა, ხარისხი ჩვენი ორგანიზაციისთვის ხარისხი არის უმაღლესი პრიორიტეტი ნებისმიერი მიმართულებით, განსაკუთრებით ტექნოლოგიური. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოხმარებელი იყენებს ჩვენ სერვისებს და ის უნდა იყოს უმციკლო, უნდა მუშაობდეს ისე როგორც საჭირო. ამისათვის TBC რასაკეთებს? ყავს უძლიერესი გუნდი, ტექნოლოგიური გუნდი და განსაკუთრებით აი ამ მიმართულებით 180-კაციანი გუნდია, წარმოიდგინეთ, საქართველოში ყველაზე დიდი ჩვენი ტესტერები, აქ შედის ტესტერები და ინჟინრები. ამას ვასხავთ, ტესტერი დღეს არის მანუალ ტესტერს ვეძახთ, ვინც ხელით ამოწმებს უშუალოდ, და არიან ინჟინრები, რომლებიც ქმნიან ხელსაწყოებს და გადაწყვეტებს, ვთქვათ, პროგრამარო პროგრამას ტესტავს ავტომატურად. იმიტომ რომ ეხა ისე აჩქარდა ეს. და მაგრამ ეს ერთი გუნდია. ერთი გუნდია. და 180 კაცია, ესეთი მარკეტინგი. ოღონდ ჩვენთან ხო, ანუ გაყოფილი არის, ყველას თავისი პროექტი აქვს და თავისი ამოცანები, მაგრამ კომპეტენციურად ერთი გუნდი ვართ, ერთ კომპეტენციას ვავითარებთ და ჩვენი ამოცანაც ეგ არის, რომ აი ესეთი ღონისძიებებით მოვიზიდოთ, აი ეს პერსპექტიული ახალგაზრდები, ვისაც აინტერესებს აი ესეთი გამოწვევები. დეფიციტია კადრების? დეფიციტი არის, კი ბატონო, ამიტომ ჩვენ TBC-ს დავაარსეთ აკადემია, ჩვენი ინიციატივით, სადაც ამ კომპეტენციებს ვავითარებთ. Ну просто вот, ხო, ახალგაზრდებს ვიზიდავთ, მონდომებულ ახალგაზრდებს ვასწავლით და ვასაქმევთ კიდევაც. ასეთი ტიპის კონფერენციები რა ბიზნესს აძლევს? ერთის ხრი ბაზარს, მეორის ხრი კომპანიებს იმისათვის, რომ ხარისხზე ორიენტირებისას ხარისხიანად მოახერხონ თავადაც სამუშაო პროცესის განახლება და შევსება. ხო, ღონისძიება, როგორც ანამაღნიშნა, აქ სიახლეებს ეცნობა, იქ დამსწრეს საზოგადოება, მათ შორის არიან დაინტერესებული ახალგაზრდები და კომპანიები, რომლებსაც თქვათ ინტერესი აქვს, რომ ეს მიმართულება უფრო გააძლიერონ თავის საქმიანობაში. გამოდიან საერთაშორისო ექსპერტები, სიახლეებს გვიზიარებენ და ამავე ღონისძიებაზე კეთდება ანალიზი, მაგალითად რა ხდება მსოფლიოში, რა ტრენდებია და რა ხდება ჩვენთან საქართველოში ამ მიმართულებით. გარდა ამისა არის შესაძლებლობა, რომ გაეცნოს თქვათ იგივე კომპანიები, გაეცნო სპეციალისტებს ადგილზე, ის ანამ როგორც ახსენე ვორკშოპები არის რაღაცა ესე კომუნიკაციის საშუალება და პლუს კიდე შეიძლება დაინტერესებული ვინც არის ადამიანი იქვე განაცხადოს ინტერესი, რომ თქვა TBC-ში უნდა მიმართულებით ჩაერთოს საქმიანობაში ან რომელიმე სხვა. გარდა სიახლეების და კვალიფიკაციის მიმართულებით განვითარების თქვა რუკის ნახვისა შესაძლებელია ისეთი კონტაქტების შეძენა, რომელიც პროფესიულ განვითარებას შემოწყობს ხალხს. ანუ ვისთვის არის? თქვენ ვისთვის აკეთებთ უფრო მეტად? ეს არიან კომპანიები, ადამიანები, რომლებიც ახლა ფიქრობენ, რომ ამ სფეროში შევიდნენ, თუ რა გარკვეული გამოცდილების მქონე ადამიანები? იმიტომ რომ იმდენი კომპონენტი დასახელდა. სამივე ნაწილი ჩვენ ღონისძიებაზე გვაქვს სხვადასხვა ნაწილი, გვინდა რომ მრავალფეროვანი იყოს. ეს ღონისძიება საინტერესო იქნება მათთვის, ვისაც ახლა უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ ამ მიმართულებითაც გვექნება სპიკერები, საუბრებენ ან თუნდაც ვორკშოპები საერთოდ ნულიდან რაღაცა. სწორ წარმოდგენა შეიქმნა რა სფეროზე აქვს ინტერესი. ასევე გამოცდილი ადამიანებისთვის, იმიტომ რომ გვექნება ისეთ თემებზე საუბარი, სადაც გამოცდილ უკვე ამ სპეციალისტს შეუძლია რომ რაღაცა კიდე ახალი ინფორმაცია მიიღოს და ასევე კომპანიებისთვისაც საინტერესო, იმიტომ რომ ერთ-ერთ დღეს ჩვენ გვექნება ცალკე მთავარი სცენის პარალელურად ცალკე სივრცე, სადაც სხვადასხვა ჩვენს იორ კომპანიებს შეუძლიათ რომ დამსწიქაურ დამსწრეს საზოგადოებას გაცნონ თავისი ტრენინგების შესახებ ინფორმაცია, ვაკანსიების შესახებ ინფორმაცია, იქნება სხვადასხვა ჩელენჯები და მოკლედ ყველა დაინტერესებულ ადამიანს აქვს შესაძლებლობა რომ მისთვის სასურველი ინფორმაცია და საჭირო ინფორმაცია მიიღოს. წარმატებები, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. წარმატებები ალეკო, უღრმესი მადლობა ალეკო ისკონიანს, იგი TBC-ის ხარისხის უზრუნველყოფის და ტესტირების ავტომატიზაციის მიმართულების ხელმძღვანელია და ჩვენთან ერთად იყო ანა ამირანაშვილი, ანა GeoSTQB-ის STQB-ის თანადამფუძნებელი და ტრენინგების მიმართულების ხელმძღვანელია. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, მადლობა სტუმრობისათვის და წარმატებები და ინტერესებულებს კი შევახსენებ რომ ამ მოქმედებზე იქნება შესაძლებელი ამ კონფერენციაზე დასწრება.